ნებისმიერი წიგნი იწყება იმით, რითიც იწყება ეს სათაური. ჯადოსნურთა არ არის უბრალო სათაური. ჯადოსნურთა არ არის სათაური, რომელიც მოიფიქრა თომას მანმა. ის არ ამბობს არაფერს დაოსის შესახებ. ეს ჯადოსნურთა სხვა რაღაცას უფრო ეხება. ეს არ არის მარტო ის მთა, რომელმაც ჰანს კასტორფი მოაჯადოვა. ეს არის მთა, რომელზეც ილაპარაკა თავის ძველზე ნიცშე. ჩემბოს რასაც ის ლაპარაკობს ბერძნული ტრაგედიის წარმოშობაზე მუსიკის სულიდან, ის ამბობს, რომ პირველი შთაბეჭდილებით, პირველი შეხედულებით ისე ჩანს, რომ ბერძნული კულტურა თავისთავად არის ძალიან აპოლონური და ეს არის ჯადოსნური მთა სინამდვილეში, რომელიც უნდა დაიშალოს და მის სიღრმეში აღმოჩნდება მისი ნამდვილი დიონისური საწყისი. ის პლასტიკური, ის ლამაზი, ის ღვთაებრივი, ზეადამიანური გარემო, რაც არის თვითონ ეს ჯადოსნური მთა, ის მალავს იმ ცხოველურს, იმ ხეცურს, იმ შინაგან მისწრაფებელს, რომელიც არის მის ქვემოთ. ფაქტობრივად თავის ცხოველურ არს შორდება ჰანს კასტორფი, როდესაც მთაზე არის. ეს მანძილი 14 საათში იფარება, ისევ-ისე მატარებლით, გადაჭრომებით, მაგრამ თავის დროზე ამას ორი დღე ჭირდებოდა და ამ ორი დღის განმავლობაში ჩვეულებრივი ცხოვრებიდან, ამქვეყნიურობიდან ჰანს კასტორფი აღმოჩნდა მთაზე, სადაც დაიწყო არაჩვეულებრივი ცხოვრება, სადაც დაიწყო მისი ცხოვრება ახალ დროში, სადაც მან გაცილებით უფრო მეტი დრო გაატარა, ვიდრე ის თავიდან ვარაუდობდა, სადაც იგი ბოლოს და ბოლოს გახდა უფრო მეტი, ვიდრე იყო ბარში, სადაც ის გახდა მთის კაცი, ანუ სადაც ის გახდა სულიერების კაცი. ესაა ციგნი უბრალო ბიჭი. თომას მანი თავიდან იწყებს ასე, ჰანს კასტორფი იყო უბრალო ბიჭი. ჩვენ დავწერეთ ციგნი იმიტომ, რომ რაც მას შემთხვა, ის უნდა აგვეწერა და არა თვითონ ისო. თვითონ ის არ არის მნიშვნელოვანი, რაი რაც შემთხვა, ის არ მნიშვნელოვანი, მაგრამ მე ისე აგძელებს, რომ ყველას ხო ყველაფერი არ შემთხვევა და აი ამასო შემთხვაო. თლათ უბრალო არ გამოდის, ესე იგი ისეთია, რომელსაც რაღაცა შემთხვევა. ეს ცბიერი დასაწყისია. და ბოლომდე არ უნდა ვენდოთ წერალს, იმიტომ რომ ამ უბრალო ბიჭისგან ის გააკეთებს არა უბრალო კაცს. და ამ ჩვენმა კაცმა თურმე ინგლისური იცის. საში რომ იდიოდა, ინგლისურად წიგნს კითხულობდა, ეს ინჟინერი კაცია, ის გემების სპეციალისტი იყო, გემშენებელი და ციგნი აქვს გემებზე ინგლისურ ენაზე და მას კითხულობს. გავისუნთქოთ. გააჩეროთ. კარგი. უცებ გაირკვევა, რომ ჰანს კასტორფი უბრალო ბიჭი არ არის, რომ ჰანს კასტორფი ამ ღვთაებრივი და დიდებული და ღვთისდარი პერსონაჟების ტოლია. და იგი ნელ-ნელა მაღლდება ჩვენს თვალში, მიუხედავად იმისა, რომ იგი თავის თავს, თავის არსებას, თავის სახეს იოახიმ ციმსენის ბიძაშვილობას ინარჩუნებს.
Thomas Mann-მა დაწერა ჯადოსნური მთა და უკვე იყო ავტორი ბუდემბროკებისა. ანუ ეს არის მისი მეორე ყველაზე უფრო წარმატებული რომანი, რომელმაც დაგვიხატა ახალგაზრდა კაცი და დაგვიხატა ახალგაზრდა ეპოქა, რომელმაც დაგვიხატა ის უცნაური დასაწყისი საუკუნისა, როდესაც ომიც კი დიდი მედად ითვლებოდა და მოყვა ამას ამიმედებს მსხვრევა და კატასტროფა. ჯადოსნური მთა არის რომანი პასუხი, ეს არის დიაგნოზი იმ ავადმყოფური მდგომარეობისა, რომელიც შეიქმნა ევროპაში, რომელიც შეიქმნა მსოფლიოში და ეს არის წინასწარმეტყველება იმ საშინელ კატასტროფაზე, რომელიც ელოდება და მაშინ ელოდებოდა, ელოდება ჩვენს კონტინენტს, ევროპას. ჯადოსნური მთა, ეს უპირველეს ყოვლისა არის სამედიცინო სიზუსტით გაზომილი დრო, მისი დაავადება, ეს არის სასტიკი დიაგნოზი, რომ ამ დროს ჭირდება სპანაერი განახლება და ეს განახლება სამწუხაროდ სპანაერად არ მიიღწევა გარდა ომისა. კლავდია შოშას, ეს არის ქალი, რომელიც უყვარს ჰანს კასტორპს, რომელიც არის ის ვენუსი, ვის გამოც ის მოხვდა ამ მთაზე და ვის გამოც არ უნდა იქიდან წამოსვლა, იმიტომ რომ ჯერ ამ ქალს გაიცნობ შეუყვარდება, მერე ეს ქალი წავა და იმას ელოდება და კაცი, რომელიც სამი კვირით ჩავიდა სანატორიუმში, 7 წელი დარჩება სამი კვირის ნაცვლად, მაგრამ ეს ქალბატონი იქნება მისთვის მნიშვნელოვანი. ამ ქალის გამო ჰანს კასტორპი არის იქ. 7 თვე რომ გავა მისი ყოფნისა, მოხდება კარნავალი და ამ კარნავალზე მოხდება სიყვარულის ახსნა ძალიან ნებიანად. ეს ავადმყოფი ადამიანების საუბარია, სიცხიანების. თომას მანმა ყველა პერსონაჟს მიაბა თავისი მელოდია, თავისი მოტივი და ეს მოტივები იმის მიხედვით, რაზეა ლაპარაკი, ჩვენ უკვე ვიცით, ვისზეა ლაპარაკი. როდესაც არის ჰანს კასტორპი, იქნება დროზე ლაპარაკი, დრო როგორც ფენომენი, როგორც ფილოსოფიური და ფიზიკური ფენომენი. აუცილებლად ეს მოტივი დროსთან დაკავშირებული ყველა მსჯელობა და სხვა მივა ჰანს კასტორპთან. როდესაც ლაპარაკი ადამიანის უფლებებზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ანუ სინათლეზე, პოლიტიკურ იმედებზე, საერთოდ პროგრესის რწმენაზე და სხვა, იმწუთას გამოჩნდება ამისი სპეციალისტი ლოდოვიკო სეტებრინი. როდესაც ლაპარაკი არის კონსერვატიზმზე, შუა საუკუნეებზე, სიბნელეზე და ასე შემდეგ და ამის აღიარებაზე, რასთანაც ძალიან კარგად საბჭოთა კავშირს როგორ გაუკვირდებოდა, ხელოვნურად კი არა, ბუნებრივად არის გადაჭეჭული კომუნისტური იდეაც შუა საუკუნეებთან და ასე შემდეგ, აქ გამოვლინდება ლეო ნაფტა და ასე შემდეგ. ანუ ყველას ექნება თავისი მოტივი. შეგიძლიათ მარტივად თქვათ, რომ წავიკითხოთ ეს წიგნი და დავინახოთ მარტო ერთი შრე, რომ ახალგაზრდა ბიჭი წავიდა ბიძაშვილის, ანუ დედაშვილის მოსანახულებლად სამი კვირით, მაგრამ აღმოჩნდა ავად თვითონაც და აღმოჩნდა გახსნილი ქალაქიდან, სოფლიოსთვის გახსნილი ჰამბურგიდან, ზღვის ქალაქიდან, გემების ქალაქიდან, ინგლისური ენის ცოდნის ქალაქიდან აღმოჩნდა ჩაკეტილ სივრცეში.
ანუ ციხეში. სადაც უამრავი ადამიანი დაესია მას, რომ მიეცა მისთვის განათლება და მიიღო ეს რაღაც გარკვეული განათლება, იმისთვის, რომ ჩამოსულიყო ბარში და სხვა მილიონებთან ერთად, რომელსაც არ მიუღიათ არანაირი ესეთი განათლება, მონაწილეობა მიიღო მსოფლიო ომში, სადაც იგი აუცილებლად მოხვდება. ამაზეა, რომ მარტო ეს რომ წაიკითხოთ, უკვე მიხვდებით, რომ ძალიან ტრაგიკული და ძალიან მაგარი ნაწარმოებია. სულ ბოლოს ჩვენ ხედავთ ჰანს კასტორს, ჯერ კიდევ ცოცხალს, მეორე პირველი მსოფლიო ომის, ასე ვთქვათ, ორომ ტრიალში. ჯერ ცოცხალია, მაგრამ ავტორი გვაგრძნობინებს, რომ ჩვენ უყურებთ მის გმირს, ჩვენს გმირს, მის უკანასკნელ წამებში, მის უკანასკნელ წუთებში, იმიტომ რომ ამ ხორცაკეპი მანქანიდან იგი ცოცხალი ვერ გადარჩება. და ისე უბრუნდებით იმას, რითიც დაიწყო ეს რომანი, იმ მოგზაურობას, რომელმაც ამ აღლა ადამიანი ჩვეულებრივი ნორმალური ფიჭისგან ჩვენ მივიღეთ სულიად არაჩვეულებრივი გამორჩეული, ფაქტობრივად ნიჩიანელი ზე ადამიანი, რომელმაც გადაწყვიტოს უნდა მეოცე საუკუნის ბედი, გახსნას ეს საუკუნე იმ საშინელი ომით, რომელსაც ენთუზიაზმით შეხვდა გერმანული სამყარო და რომელმაც კრახით და საშინელი კატასტროფით დაამთავრა სწორედ გერმანული იდეალები.